ცნობილი თავად სოციალური ქსელიდან ან განცხადებებიდან ციკლი ეძღვნება ჩვენთვის მნიშვნელოვან, ყოველთვის მნიშვნელოვან თემას, გარეჯის მრავალთვის სამონასტრო გაერთიანებას, გარეჯას არა მარტო შუა საუკუნეებში, არამედ ათასწლეულების მანძილზე. ასე პირველი ეს თემა ახლა აქტუალური გახდა ბოლო იყო ბოლო წლების მანძილზე, ხდებოდა ზოგჯერ კიდევ აქტუალური და ბოლო წლების მანძილზე ასევე აქტუალური გახდა. შესაძლოა ერთ-ერთი ბიძგი ესეც ყოფილიყო ამ სალექციო კურსის დაწყებისა, თუმცა უნდა ვთქვა, ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს ინიციატივა მოდის ხელოვნებათმცოდნეობის მიმართულების სტუდენტებისაგან. მათი ორგანიზებულია სალექციო კურსი, სალექციების სერია, მათ მიერ არის ორგანიზებული ყველა მხარე ამ ჩვენი შეხვედრებისა. და მივედია, რომ ასეთი ინიციატივები შემდეგშიც გაგრძელდება. ეს შეეხება ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის, თანამედროვეობის სხვადასხვა სფეროს, უბრალოდ გამოცდება და ვნახოთ, როგორ წარიმართება ჩვენი ლექციები. სალომე სხომარა აქვს აიმე დასამატებელი, სალომე ჭანტურიძეს, რომელიც თავის მეგობრებთან ერთად ინიციატორია, რომელიც ორგანიზატორი გახლავთ სწორედ ამ სერიისა. 4 ლექცია არის განსაზღვრული. როგორ იცით ალბათ, ეს პირველი გახლავთ ისტორიული გეოგრაფია, საისტორიო გეოგრაფია, გიორგი ჭეიშვილი აიკითხავს ამ ლექციას. როგორ გიორგი გახლავთ ისტორიკოსი, ისტორიის მეცნიერი დოქტორი და მუშაობს ახლა ესე ამ დროზე ტიტულატურა ისტორიის დოქტორი. შოუს ისტორიის ინსტიტუტი ამავე დროს ზეგადაცვის სააგენტოში, ასე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში და ძირითადად სწორედ იკვლევს ისტორიული გეოგრაფიის სხვადასხვა ასპექტებს. შემდეგი ლექცია იქნება ბადონ კიაზო კიცხელაურისა არქეოლოგიის, გარეჯის არქეოლოგიის თაობაზე. მესამე ლექცია დაეთმობა გარეჯის ლიტერატურულ სკოლას. აცლებულების წინ მუშაობდა და პერიოდულად აგრძელებდა მუშაობას მასზე ბატონი მიხეილ ქავთარია, ხელნაწერთან ის თანამშრომელი. და ბოლო ლექცია დაეთმობა გარეჯის არქიტექტურას, სახით ხელოვნებას, შეიძლება ნაწილობრივ ეპიგრაფიკასაც მე მომიწევს ამ ლექციის წარყვანა. აი ეს არის შემდეგ განზრახულია ასევე გარეჯისაც. ნახოთ ეს როგორ წარიმართება საქმე. ახლა ჯობია დავუთმოთ ბატონ გიორგის ლექციის სათაური. ასეთია, კამბეჩანის ისტორიული გეოგრაფიიდან, ალბათ კონტექსტიდან გამოშლებული ლექციის შინაარსიდან, რას ნიშნავს და რამდენად არის ეს რეგიონი დაკავშირებული, გარეჯა დაკავშირებული ამ რეგიონს.